როგორ უნდა შევხვდეთ აი ამ კრიზისულ მდგომარეობას ჩვენ ცხოვრებაში? აი როგორ უნდა იყოს ჩვენი დახვედრა? დამოკიდებულებას თუ გადავხედავთ, მარტ კრიზისი არის საშუალება და კარგი შანსი განვითარების. ყოველთვის. განვითარების. რა თქმა უნდა. რაც არ კლავს გაძლიერება. თქვენ ახლა გაქვთ მაცივრის ხელოსნის ტელეფონი, აქ ვინმე სკიწერია? სხვაშორის. არა, ტელევიზორის მჯდება ძალიან. ახლა უყურებ. როცა მაცივარი გაფუჭდება, კრიზისული სიტუაცია. თქვენ იგებთ ტელეფონს და შემდგომში თქვენ უკვე გაქვთ ის მიმართულება, როგორ უნდა გააკეთოთ მაცივარი, ხო? და კიდევ ერთი. და მანამდე სანამ არ დაგჭირდებოდათ ეს. არ გჭირდება მანამდე. თქვენ იღავით ადამიანს, რომელიც ეს ტელეფონის ნომერი არ იცის. ანუ არ იცის გზა. ესე გამოიწვია ნებისმიერი კრიზისი. თუ სწორად შეხედა, გაძლევს უფრო მეტი გახდე, ვიდრე მანამდე იყავი.